მოგესალმებით. ალბათ აღელვების ფონზე არ მეტყობა, თუმცა ვუყურებ ჩემ წინ მდგარ კამერებს და ხვდები თუ რამდენად მომნატრებია ეს პროცესი და მახსენდება იდეა თათოს ცხოვრების ეპიზოდები როგორ გადაგვეღო. ეს მომენტი ჩემს ცხოვრებაში აი რაღაცა ახლაც ვგრძნობ იმ პეპლების ფარფად ჩემში, რაც პირველი გადაღებიდან იყო. ახლა კი მინდა ჩემ ცხოვრების ცოტა ისე მუქფერებზე ვისაუბრო. ანუ ჩემი ცხოვრება ყოველთვის იყო რაღაც ეტაპებად დაყოფილი და ამ წლების განმავლობაში იმდენი ეტაპი აიკინძა, რომ არ ვიცი რა რომლით დავიწყო. თუმცა ქრონოლოგიურად ვეცდები, რომ მიუყვე ბოლო ეს წელიწადნახევარი როგორ გაიარა. მინდა აგიხსნათ თუ რატომ გავქრი საერთოდ სწორედ იმ დროს, როცა ისე აქტიური იყო ჩემი ცხოვრება. და ჩემ ცხოვრებაში მოხდა კიდევ ერთი მოულოდნელი თუ რავი, ალბათ უნდა ველოდებოდი ყოველთვის მომენტი, როცა ის არც თუ ისე დავიწყებული ძლიერ ტკივილები ისე შემოვიდა ჩემს ორგანიზმში და ის ნათელი კაშკაშა ცხოვრების ცისარტყელა ცოტა მუქი ფერებით შემოსა. და ამ მუქი ფერების მიზეზს მოგიყვებით, ვეცდები ძალიან არ დაგამძიმოთ. მოკლედ, გასული წლის ზაფხული იყო ისე, რომ საბაკალავროსთვის უნდა მომზადებულიყავი და ეს მომზადება აღმოჩნდა საკმაოდ რთული და მძიმე. მაგრამ იმდენად ახლოს უნივერსიტეტის დამთავრებასთან არასდროს ყოფილვარ და ამიტომ ჩემი ოჯახის თანადგომით, უნივერსიტეტის თანადგომით მოვიკრიბე ძალები და როგორც იქნა ბევრი წლის მერე ჩემი და უნივერსიტეტის თავგადასავალი დასრულდა. იყო იმ პერიოდში უამრავი გეგმა, იდეა, როგორც სოციალური, ისე საგანმანათლებო, ვემზადებოდი სამაგისტრო გამოცდებისთვის. თუმცა ესეც რაღაცნაირად დაპაუზდა და აღმოაჩინა ერთ დღეს, რომ თათო, რომელიც მე მიყვარს, მე მომწონს, ჩემს ირგვლივ მყოფთ მოწონს, რომ დაპაუზდა და გაჩერდა ჩემი ადამიანებთან ურთიერთობა, ყვავილებთან ურთიერთობა, წიგნებთან, ფილმებთან, ნუ ყველაფერი იმასთან, რაც რეალურად თათო სრდიდა და იმ თათო დაქცევდა, როგორი თათოც იყო. ის დაპაუზდა სამწუხაროდ და გადაინაცვლა კლინიკის კედლებში. იმდენად ძლიერი ტკივილები იყო, რომ სამწუხაროდ სახლში ჩვენ ვეღარ ხდებოდა ამ ტკივილების ოდნავი გაყუჩებაც კი. მივედით კლინიკაში და აღმოჩნდა, რომ ოპერაციული ჩარევა იყო საჭირო. მას შემდეგ იყო ბევრი ოპერაცია, თუმცა ახლა მხოლოდ ბათუმის კლინიკაზე მოუყვები. გავეკეთე ოპერაცია, შემდეგ დამჭირდა ტკივილის გაყუჩებისთვის მორფინი, სხვადასხვა ძლიერი გამოყუჩებლები, თუმცა ტკივილის მასშტაბი იმდენად იზრდებოდა, რომ გეოგრაფიული არეალიც გავზარდეთ და გადავინაცვლეთ უკვე თბილისში. ჩემს მკურნალ ექიმთან ცოტა მოგვიანებით, ვინაიდან პანდემიამ ხელი შეგვიშალა დროული ვიზიტის ჩანიშვნასთან. იყო პერიოდი, როცა ბოლომდე დავყარე ფარხმალი, როცა ვთქვი, რომ აი ეს ფეხი მე არ მჭირდებოდა და მაგრამ როგორც ყოველთვის ჩემი ამ წლების ბრძოლის ველზე ერთ-ერთი ძლიერი მებრძოლი მამა ჩემი არ ყრიდა ფარხმალს და ყოველ ჯერზე ცდილობდა ახალი გზა ეპოვა იმისთვის, რომ ფეხი შენარჩუნებულიყო თან შენარჩუნებულიყო ტკივილების გარეშე.
კითხულობდა უამრავ სტატიას ამ დაავადების შესახებ. ისენის ბარიერიც არ იყო მამა ჩემისთვის ბარიერი და უცხო ენებზე ინგლისურადაც კითხულობდა ყველა სტატიას ამ დაავადების შესახებ. ჩემი ძმა გაწევრიანდა ამ დაავადების მქონე ადამიანების ჯგუფში. გადავედი თბილისში ჩემს ექიმთან და ჩემი ექიმი მამა ჩემთან და მის კოლეგებთან ერთად ეძებდა სხვადასხვა გზებს, თუ როგორ შეიძლებოდა ტკივილები შემცირებულიყო. ამ ძიებაში აღმოჩნდა, რომ ჩემს ორგანიზმში კიდევ ერთი ბონუსი იყო ბაქტერიის სახით, რაც კიდევ უფრო მეტად ართულებდა ფეხის ქსოვილების შეხორცებას. და ამ პროცესებში დაიგეგმა სხვადასხვა ოპერაციები. ამ ოპერაციებს იმ პერიოდში ჰქონდა ის შედეგი, რომ ვერც კი წარმომედგინა იმდენხნიანი ტკივილები და იმ მასშტაბის ტკივილები, თუ შეიძლებოდა რომ შემცირებულიყო. და როგორც ყოველთვის, მამა ჩემი მართალი აღმოჩნდა და ის ტკივილები იმ მომენტისთვის შემცირდა, რაც უკვე საიმედო მაჩვენებელი იყო. და მეც უკვე აღარ მიფიქრია ამპუტაციაზე, თუმცა ძიებაში და კვლევაში აღმოჩნდა, რომ ჩემ დაავადებაში ამპუტაცია გამოსავალი ვერ იქნებოდა, მხოლოდ შეიცვლებოდა კიდური და სხვა კიდურზე გავრცელდებოდა ის პრობლემა, რაც ახლა მარცხენა ფეხზე მაქვს, როგორც ხელის შემთხვევაში მოხდა. ეს პროცესი კიდევ უფრო რთული აღმოჩნდა ბრძოლისთვის, იმიტომ რომ მარტივად ვფიქრობდი ამპუტაციაზე და ეს შეჩერდებოდა, თუმცა ეს გზაც რაღაცნაირად მოჭრილი იყო და კიდევ უფრო ახალი ძალები, ახალი ენერგია მჭირდებოდა ბრძოლისთვის. საბედნიეროდ ჩემი ოჯახის თანადგომით ძალიან ისე მხნედ შევედი ოპერაციაზე. ოპერაციის შედეგი, როგორც აღნიშნა, ტკივილის გაყუჩება იყო, თუმცა აღმოჩნდა, რომ ეს ნაადრევი სიხარული იყო, რადგანაც ჩემი ორგანიზმმა ის კათეტერი იმით ვერ მიიღო ხანგრძლივობით, რა ხანგრძლივობაც ჩვენ გვინდოდა მოკლედ და საჭირო იყო. კათეტერი დაზიანდა და თავიდან დარჩა ოპერაცია ჩასატარებელი, მერე ისევ თავიდან, და უკვე შესაძლებელი იყო ადგილი. ხერხემალში მესამედ უკვე ვეღარ მოხერხდებოდა იმ კათეტერის ჩასმა. შეიცვალა უკვე არეალი და პირდაპირ მენჯზე ჩაიდგა კათეტერი და ექედან ვაწვდით ფეხს გამაყოჩებელს. ეს ოპერაცია ითვალისწინებდა იმას, რომ კათეტერი იდგმებოდა, საიდანაც საანესთეზიო საშუალება მიეწოდებოდა ფეხს. წაკითხული მქონდა, რომ ამ საანესთეზიო საშუალების ჭარბ მიღებას ჰქონდა კუჩვენება, გულის გაჩერება, რისიც ყველაზე მეტად მეშინოდა, თუმცა მამა ჩემის იმედად უბედავდი და ვიკეთებდი იმდენს, რამდენიც საჭირო იყო ჩემი ტკივილების შესამცირებლად, და ეს დოზა საკმაოდ ჭარბი აღმოჩნდა. თუმცა ჩემი ენერგიის მჯეროდა მამა ჩემის გვერდით ყოფნის და უბედავდი ამის გაკეთებას. თუმცა ჩემი ნასესხები ენერგია როგორღაც ამოიწურა და დადგა ის მომენტი, რისიც ყველაზე მეტად მეშინოდა. ერთ ჭარბ დოზ და ერთ-ერთ ჭარბ დოზაზე განვითარდა ანაფილაქსიური შოკი, რაც ემოციურად ჩემთვის ძალიან ძიმე აღმოჩნდა. ის ტკივილის დონეც, ყველაფერი გადაფარა ამ ანაფილაქსიურ შოკმა, იმიტომ რომ რეალურად დავდექი ძალიან ძიმე შედეგის წინაშე და
ძალიან შემეშინდა ვინაიდან გოგო, რომელიც ცოცხალზე ისე იყო შეყვარებული. აღმოჩნდა რაღაც იმ გზაზე, სადაც დასასრული იყო და ნამდვილად არ მინდოდა ჩემი ამდენი ბრძოლა, ჩემი ოჯახის ამდენი ბრძოლა იქ დასრულებულიყო. ისევ მამა ჩემის დახმარებით პირველადი დახმარება აღმომიჩინა და ის მომენტიც როგორღაც გადავლახეთ. თუმცა ემოციურად ძალიან მძიმე ტრავმა დამიტოვა ამ ყველაფერმა. მერე იყო კიდევ ერთი ანაფილაქსიური შოკი და ყველაზე მძიმე გასაზრებელი ეს იყო, რომ ესე იგი ეს წამალიც და ეს პროცედურაც აღარ მუშაობდა. აღმოსაჩენი იყო უკვე სხვა გზა. ძიებაში აღმოჩნდა, რომ ერთი პროცედურა, ოპერაციული ჩარევა არის გამოსავალი, რომელიც სამწუხაროდ ჯერჯერობით საქართველოში არ კეთდება. არ კეთდება რა იმიტომ, რომ პროფესიონალი არ ყოფს, უბრალოდ დანადგარი არ არის საქართველოში. შემდეგ იყო საზღვარგარეთ კლინიკების მოძიება და ბერ კლინიკისგან მივიღეთ უარი COVID პანდემიის გამო. თუმცა თურქეთში აღმოჩნდა კლინიკა, რომელმაც მზაობა გამოთქვა ჩვენს მიღებაზე. და ახლა დავდექით ახალი ბრძოლის წინაშე, რომ წავიდეთ თურქეთში და ეს ამდენი ბრძოლა, ეს ყველაფერი მოკლედ მივიყვანოთ ბოლომდე, უმტკივნეულოდ. დიდი მადლობა საზოგადოების ყველა იმ წევრს, ვინც ამ ჩვენი ხანგრძლივი პრობლემების დროს უშუალო კონტაქტები თუ სოციალური ქსელით მხარს გვიჭერდა, გვითანაგრძნობდა, გვამხნევებდა. ასევე მინდა დიდი მადლობა გადაუხადო ექიმთა ჯგუფს, რომელიც ჩვენთან ერთად იბრძოდნენ არანაკლებ ჩვენისა განიცდიდნენ ჩვენ მდგომარეობას. მართალია, ყველას ვერ ჩამოვთვლი, მაგრამ არ შეიძლება რომ არ გამოვყო ნიკარ თველიაშვილი, ტკივილის სპეციალისტი, რომელიც მუდმივად იყო ახალახალის ძიებაში, თუ რით შეიძლებოდა დაგვხმარებოდა. თუმცა ძალიან ხშირად გამონახული მედიკამენტი ხდებოდა რეზისტენტული ან დაავადების მიმართ, ან დაგეგმილი სიტუაცია გვიცრუვდებოდა, კიდან გამომდინარე რომ ტკივილის მასშტაბები იყო ძალიან დიდი და მედიკამენტი, რომელიც დასაშვები დოზით იყო მისაღები, შედეგს ვერ დააყენებდა და გადაჭარბებული დოზას კიდევ სხვა უფრო რთული გართულებები მოხვებოდა და ჰქონდა ეს შემთხვევები, რაც უკვე თქვა თათია. მინდა დიდი მადლობა უთხრა აჭარის ჯანდაცვის ქალბატო ნინო ჟარაძეს, რომლის უშუალო ჩართულობით, უშუალო პერსონალური მცდელობით დღე რა შედეგსაც გვაქვს მიღწეული, მისი ნამდვილად ლომის წვლილი ამ საკითხში. თუმცა ეს ჩვენ პრობლემთან დაავადებებთან მიმართებით სულ მადლობებით ვერ ვისაუბრებთ. არის აქ გარკვეული საკითხი, რომელსაც კეთილინება სჭირდება კანონმდებლებისგან. მხედველობაში მაქვს ის, რომ დაავადება თავისი შინაარსით არის იშვიათი, ურთულესი, ჩვენი ხშირი დაკვირვებებიდან გამომდინარე, რასაც ვუყურებ და დაბეჯითებით შემიძლია ვთქვა, რომ ჩვენ კლინიკებში უამრავ პაციენტს შევხვედრივართ ქრონიკული ტკივილებით. თუმცა აქ რატომღაც ან მცდელობა არ არის, ან აკადემიურობა საკმარისი, რომ სწორად მოხდეს ამ ქრონიკული ტკივილის დიაგნოსტირება, სწორი შეფასება. მტკივილებს
ხშირად შეხვედრივა, რომ ზოგი რევმატიულს მიაწერს, ზოგი ნეიროგენულ ტკივილს მიაწერს და ამ შემთხვევაში ძალიან გრძელდება აი პაციენტების ტანჯვა. აქედან გამომდინარე, რის თქმა მინდა, რომ აი ღმერთმალობა ჩვენ ამ ეტაპისთვის სამ დიაგნოზთან მიმართებაში ვართ დიაგნოსტირებული. თუმცა როგორც გითხარით, არის ეს დაავადება იშვიათი, რომელსაც ჭირდება სახელმწიფოსგან მზაობა, სჭირდება იშვიათ დაავადებებზე გარკვეული ბიუჯეტის შექმნა, მიუხედავად იმისა, რომ 2-3 თვის უკან ძალიან კარგი ინიციატივით შევიდა ჯანდაცვის მინისტრი ამ პროგრამების გაზრდასთან, პროექტების დამატებასთან დაკავშირებით, თუმცა რატომღაც ვერ ამოვიკითხე იქ, რომ რაღაც აი ამ იშვიათ დაავადებების კვლევებზე, მის მონიტორინგზე, სპეციალისტთა გადამზადებაზე რაიმე არის გათვალისწინებული? არადა, ეს არის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი. ჩვენ ასე თუ ისე ისევ და ისევ საზოგადოების დაინტერესებულ ექიმთა თანადგომით მოახერხეთ იმას, რომ დღეს ვართ დიაგნოსტირებული და მეტნაკლებად გავდივართ იმ ეტაპებს, რაც უნდა გავიაროთ. თუმცა ჰქონდა ძალიან ბნელი ეტაპები, როცა გვეგონა, რომ უკვე დაზიანებული კიდურის ამპუტაცია იქნებოდა გამოსავალი, თუმცა ეს ასე არ მოხდა. დაავადებას თავის შინაარსით აქვს კიდურების შერჩევის ეტაპი, მოცილდება ერთი კიდური, გადადის მეორე კიდურზე. თუმცა იმ ძიმე გამოცდილებამ დაგვანახა ის, რომ ეს არ იყო გამოსავალი და უკვე 4 წელია, რაც აი ფეხის პრობლემას ვართ შეჭიდებული, ჰქონდა დაჩირქებებიც, ჰქონდა აი სეფსისური მდგომარეობებიც, მაგრამ ამას ძველმა გამოცდილებამ მოგცა იმის საშუალება, რომ აი რაღაცა დონით ამ სიტუაცია შევიმსუბუქეთ. დღესდღეობით ცოტა ეს პრობლემა არ მარტო საქართველოს პრობლემა არ არის, მსოფლიოში დგას ეს პრობლემა, ქრონიკული ტკივილის კუპირება, მონიტორინგი ვერ ხერხდება. თუმცა დღეისათვის ამ მხრივაც არის წინსვლა მსოფლიო დონეზე სხვადასხვა მანიპულაციები და ერთ-ერთი უწყინარი მანიპულაცია ამ შემთხვევაში აღმოჩნდა ზურგის ტვინის სტიმულაცია. ამ შემთხვევაში ხდება ზურგის ტვინში სტიმულატორის განთავსება და შემდგომისთვის თვითონ პაციენტი პულტით იმპულსურად მართავს ტკივილებს. ახლა კი ბატონო არ არის სრული გამოჯანმრთელი, მაგრამ არის ბევრად უფრო შემსუბუქება მდგომარეობის, ბევრად უფრო ცხოვრებისეული ხარისხის გაზრდა. თუმცა მოგეხსენებათ ახლა ეს, რომ ყოველ ნოვაცია არის საკმაოდ ძვირადღირებული, საკმაოდ რთულად მიღწევადი. დღეს გვიდგას ის ეტაპი, რომ ამ საკითხს ვართ შეჭიდებული. ამ მხრივაც გრძნობთ არასაკმარის, მაგრამ გარკვეულ ფინანსურ მხარდაჭერას სახელმწიფოს მხრიდან. ეს საკმაოდ უზარმაზარ მაზე გადის, $60,000-მდე ზდება მისი წინაკვლევა, თვითონ ეს მანიპულაცია და შემდგომ რეაბილიტაცია, პროგრამირება ამ ჩადგმული სტიმულატორის უკვე. წესით ახლა, იმიტომ კი არა, რომ მე მეხება, ვფიქრობ, რომ აი ესეთი დაავადებების იშვიათი პრობლემების მხრივ სახელმწიფოს უნდა ჰქონდეს გამოსავალის ძიებისთვის გარკვეული პროექტები, ბიუჯეტები, რომ სრულყოფილად თუ არა აი რაღაც მნიშვნელოვანი იმით მოხდეს ამის დაფინანსება. მაგრამ ნუ რას ვიზამთ, ახლა ეს საკანონმდებლო დონეზეა შესაძლებელი და ალბათ გაისად გაითვალისწინებენ ამ სიტუაციას. დღევანდელ ეტაპზე გვაქვს აი დასახელებულთან ხის 10%-მდე უკვე დაფინანსებული სახელმწიფოსგან, დანარჩენ იმის ვართ მოძიებაში და რა ვიცი, ღმერთით მოახერხებთ ალბათ იმას, რომ მდგომარეობა გავიუმჯობესოთ, ცხოვრების ხარისხი გავიუმჯობესოთ.
ჩვენი კიდევ ერთხელ უღრმესი მადლობა საზოგადოებას არაერთჯერ მხარდაჭერისთვის. ეს ჩვენი პრობლემები თქვენთვის უცხო არ არის, 13 წელი აგრძელდება ეს პრობლემები და ამ 13 წლის განმავლობაში მოგეხსენებათ ის კოლოსალური ხარჯები, რაც ჩვენ ოჯახიდან გავიდა, რომ არა მხარდაჭერა, რომ არა ეს ქველმოქმედებები, ნამდვილად ფიზიკურად ვერ შევძლებდით ამდენს რა. აღვნიშნა, რომ ჩემი ექიმები, ჩემი ოჯახი მაქსიმალურად ცდილობდნენ, რომ ჩემი ტკივილები შემცირებულიყო და ჩემი ექიმები და მამა ჩემი არისო მარტო ერთი მეგობარია, რომელიც ამ მიმართულებით მუშაობს და სტიმულაციის ჩადგმაზე თუ ვინმე ვიფიქრა პირველმა, იყო ნანა, რომელმაც ანუ ყოველ ეტაპზე ძალიან დიდი სტიმული მომცა, ანუ სამედიცინო მიმართულებით. არიან ჩემი მეგობრები, რომელიც ყოველთვის მხარს მიჭერენ, თუმცა როგორც აღნიშნე, თათო დაპაუზდა და დაპაუზდა მასთან ერთად ურთიერთობებიც. ძალიან დიდი ბოდიში მინდა უთხრა ყოველას, იმიტომ რომ ვერავისთან კომუნიკაციას ვერ ვახერხებ ჩემი ტკივილების გამო, თუმცა ეს ყველაფერი აუცილებლად შეიცვლება. კლინიკაში ცხოვრება ყოველთვის რაღაცნაირად მომაბეზრებელია, ანუ ჩემთვისაც მომაბეზრებელი იყო. თუმცა დედა ჩემი იქ იყო და ყველაფერს უფრო მეტად მილამაზებდა. ზოგიერთ პალატას, ანუ დიდი ხანი მომიწია კლინიკაში წავა და ზოგიერთ პალატას მინა ჰქონდა შებურული და ანუ ცასაც ვერ ხედავდი და იქ ვთქვი ერთი რამ, რომ დედა ჩემი, რადგან აქ არის, ამ ჩაბრული მინიდანაც ჩემთვის მზე ამოდის მეთქი და ზუსტად იმ ჩაბრული მინიდან ამოსული მზეა ჩემი ოჯახი. მადლობა ჩემ ოჯახს ყველაზე მეტად, იმიტომ რომ არა ჩემი ოჯახის ის ძლიერი თანადგომა მართლა ვეღარ წამოვდგებოდი. და იქ იყო ჩემი ნან მომიტანა ძივები ჩემთვის ძალიან ძვირფას ადამიანმა და დავიწყე ძივების აწყობა სამაჯურად, ცეპად და ვფიქრობდი, რომ ანუ იქედან იმ ყველაფერს მოახმარდი რაღაცა საქველმოქმედო იდეას. თუმცა ისე აღმოჩნდა, რომ პირველი საქველმოქმედო კამპანია ამ ძივებით დაიწყება ჩემთვის და ჯერჯერობით რაიმე კონკრეტული არ გვაქვს ამ მიმართულებით მოფიქრებული, თუმცა პირველი ნაბიჯი იყო გვერდის გაკეთება და ძივების შექმნა, რაც ყველაზე მთავარია. ჩემს გვერდზე დაიდება ყველა ინფორმაცია ამ მიმართულებით საქველმოქმედო კამპანიის შესახებ და აქვე მინდა თქვა, რომ ის რესურსი, რაც ჩემშია, აუცილებლად ან ცხოვრების ხარისხი, როგორც კი შემეცვლება, აუცილებლად მოხმარდება საზოგადოებისთვის ძალიან კარგ საქმეებს და თუ თითოეულ თქვენგანს, ვინც მე დამეხმარება პირადად, მატერიალურად ვერ გადაგიხდით, აუცილებლად გადაგიხდით ისე, რომ ანუ საზოგადოებისთვის ძალიან კეთილ და კარგ საქმეებს მოვახმართ ჩემს რესურსს, როგორც ეს აქამდე იყო. და ნუ ძალიან დიდი მადლობა მათ, ვინც დამეხმარა აქამდე და ვინც დამეხმარება. სხვა სიახლეებს გაიგებთ ჩემს გვერდზე, რომელსაც მარტივად და ძალიან მნიშვნელოვნად ქვია თათო. როგორც აღნიშნე, ცხოვრების ყველა ეტაპი იყო ძალიან ისე უცებ აქტიური და მერე ჯანმრთელობის გამო დაპაუზებული და ბოლო დროს განვითარებულ ანაფილაქსიურ შოკებმა კიდე უფრო მეტად მიმახვედრა, თუ რამდენად ძლიერად მიყვარს ცხოვრება და ჩემი დევიზი კიდე უფრო გამყარდა ამ ყველაფრის მერე და ნამდვილად კიდე უფრო მეტად ვგრძნობ ამ სიტყვების სისწორეს, რომ ცხოვრება მართლა ღირს ბრძოლად და აუცილებლად უნდა ვიბრძოლოთ ცხოვრებისთვის, ჩემენი ადამიანებისთვის. და თუ ერთ დღესაც, როგორც მე, იფიქრებთ, რომ გამოსავალი არ ჩანს, უბრალოდ დაღლილობა,
მოგვაწვა ალბათ და უნდა დავისვენოთ აუცილებლად. შემდეგ შევხედოთ ჩვენს ადამიანებს, ოჯახს, მეგობრებს და აუცილებლად მივხვდებით თუ რა არის ჩვენი ცხოვრების მიზანი და ვიბრძოლოთ ცხოვრებისთვის აუცილებლად. დასასრულს მინდა ხელისუფლებას მოუწოდო, რომ იშვიათი დაავადებების კვლევისთვის გაკეთეს რაიმე შესაბამისი პროექტი, დაიგეგმოს ბიუჯეტი, რამე თუ ეს არა მარტო თავისი ბუნებით შინაარსით არის იშვიათი დაავადებები, კიდევ უფრო იშვიათდება ნაკლებად დათმობილი ყურადღების გამო. აი, მე ჩემი მხრივ მაგალითად რა სამსახურს შემიძლია გაუწიო, საზღვარგარეთ მიღებულ კლინიკებში დანახული, მოსმენილი თუ მიღებული გამოცდილებები შემიძლია უსასრულოდ შესაბამის პროფესიონალებთან, დაინტერესებულ პირებთან ვისაუბრო, აი ჩვენ გამოვლენილ საზღვარგარეთულ კლინიკების სპეციალისტებთან დავაკავშირო, მათი აზრი მოისმინონ. ეს მართალია მცირეა იმ დიდი საქმისთვის, რასაც მე გულისხმობ, რომ იშვიათ დაავადებებით აღარ უნდა იტანჯებოდნენ ხალხი. და კიდევ უფრო მნიშვნელოვანია ის, რომ სახელმწიფო ასეთ პაციენტებს, აი კერძო სექტორის ამარად არტოვებდეს. ხედველობაში მაქვს საქართველოს გახსნილი საზღვარგარეთ კურნალობის სხვადასხვა ცენტრები, სადაც ნამდვილად არასაკმარისად პროფესიონალები არიან დასაქმებული. აი არის აქ წინაპლანზე კომერციული ინტერესი წამოწეული და აი ეს კიდევ ერთი გაცრუების მიზეზი ხდება ასეთ იშვიათი დაავადების მქონე პაციენტებისთვის. და მეორე, ოჯახებს, ვისაც ყავთ ქრონიკული ტკივილის მქონე პაციენტები, მინდა რომ ყველას გისურვოთ გამძლეობა, მინდა გთხოვოთ რომ მოაგზნობინებთ მას, რომ მათმა ტკივილმა დაგღალათ და შეეცადეთ რომ მათი საჭიროება თქვენ ოჯახში დაანახოთ და გაუზარდოთ მათ სიცოცხლის და ცხოვრების ხალისი.